1924 წლის ნოემბერში თბილისში მყოფი რუსი პოეტი სერგეი ესენინი პაოლო იაშვილთან და ტიციან ტაბიძესთან ერთად თაცმინდაზე ავიდა. მამა დავითის ეკლესიასთან ესენინმა უცნაური სანახაობა შენიშნა. მრევლი წმინდა დავით გარეჯელის წყაროდან კენჭებს იღებდა. ეკლესიის კართან მიდიოდა და ქვებს კარს უხახუნებდა. ხახუნის ზალით კენჭი რკინის კარს ეგვროდა. ხალხი კითვლას იწყებდა. გადმოცემის მიხედვით, კენჭის ჩამოვარდნამდე რამდენის დათვლასაც მოასწრებდა ადამიანი, იმდენ წელს იცოცხლებდა. სხვების მსგავსად კენჭი ესენინმაც აიღო. ქვა ერთ დათვლაზე ჩამოვარდა. პაულოს კენჭი კი მიწაზე 13 დათვლაში დაეცა. ერთ წელიწადში ესენინმა თავი მოიკლა. ამ ამბიდან 13 წელი გავიდა. 1927 წლის ზაფხულს თბილისში განსაკუთრებულად ცხელოდა. ივლისი იდგა. პაოლო იაშვილი მწერალთა კავშირის შენობისკენ მიდიოდა. 23 ივლისს მწერალთა კავშირში კრება უნდა ჩატარებულიყო. კრებაზე პოლიტიკური სიფხიზლის საკითხი იყო განსახილველი. ქალაქში ხმა დადიოდა, რომ პაულოს ბოლო ხანს ყოველდღე ლავრენტი ბერიასთან იბარებდნენ. 1927 წლის ზაფხულში პაულო ქალაქიდან არ გასულა. მთელი დღეები ჯაფარიძის ქუჩაზე მდებარე თავის ბინაში იჯდა და მახათას მთას გახურებდა. სახლიდან მხოლოდ მაშინ გადიოდა, როდესაც შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატში გამომძიებელთან გასაუბრებაზე იბარებდნენ. კომისარიატში დაკითხვის შემდეგ იაშვილი მარტოობას არჩევდა. პოეტი, რომელსაც ყველაზე მეტად ხალხმრავალი აუდიტორია, ბანკეტები და არტისტული ყალახანები უყვარდა, მარტო დარჩა. მეგობრებს იშვიათად ხვდებოდა, თუმცა თავის დროზე პაულო მთელ დროს მათთან ატარებდა. შეხვედრებს კი თეატრალურ სანახაობად აქცევდა. მისალმებისას მეგობრებს ხელზე ემთხვეოდა, რითაც უხერხულ მდგომარეობას ქმნიდა. პოეტის შემოქმედებაც ძირითადად სწორედ მეგობრებს ეძღვნებოდა. პოეტის სიცოცხლეში მისი ლექსების კრებული არ გამოცემულა. საკუთარ შემოქმედებას დაუდევრად ეპყრობოდა. ხელნაწერებს საერთოდ არ იტოვებდა. ჟურნალ-გაზეთებში დაბეჭდილ ლექსებსაც კი არ ინახავდა. არც ისახსოვდა სად და რა გამოქვეყნდა. ნამდვილად ბოჰემურად და ერთგვარი პოეტური დაუდევრობით ექცეოდა თავისავე შემოქმედებას. სად რას მიაწერდა, ალბომში იქნებოდა, პაპიროსის კოლოფზე თუ სხვა, ბევრი მისი შედევრი შემთხვევით არის გადარჩენილი. იმდენად არაფრით არაგდებდა, აი წერდა ლექს და ისვრიდა ესე რაღაცა ჰაერში თითქოს, აი არაფრით არ მიაჩნდა ეს. არ იყო ესეთი აი ცხოვრების სეული იმითი. პაოლო იაშვილის ლექსების პირველი კრებული მისი გარდაცვალებიდან 22 წლის შემდეგ 1959 წელს გამოვიდა. სიცოცხლეში პოეტი ყოველდღე რამდენიმე ლექსს წერდა. თუმცა დღემდე პაოლო იაშვილის შემოქმედების მცირე ნაწილი შემორჩა. დანარჩენი უბრალოდ დაიკარგა. იაშვილის ლექსები პირველად 1910 წელს გამოქვეყნდა. პირველი ლექსი დაბეჭდა რუსულ ენაზე ჟურნალში სტრილი კალხიდი და ამ ლექსს სათაურად აქვს ზავეთ პრამეთეა. ეს ლექსი გააკრიტიკა გაზეთმა კოლხიდამ და კრიტიკოსი წერდა რომ ძალიან სუსტია გიმნაზიელი პაულიკო იაშვილის ლექსი. 18 წლის პოეტი სიმბოლიზმით იყო გადაცებული. პაულოზე ზეგავლენა ცნობილმა რუსმა პოეტებმა, იგორ სევერიანინმა და ფიოდორ სოლოგუბმა მოახდინეს. 1910 წელს ისინი ქუთაისს სტუმრობდნენ. რუსი პოეტები პაულომ სწორედ ქუთაისში გაიცნო. 1911 წელს პაულოს ინიციატივით საქართველოში პირველი ქართული ლიტერატურული ჟურნალი ოქროს ვერძი დაფუძნდა. ქუთაისში გამომავალი ჟურნალის გარშემო მისი მეგობრები გაერთიანდნენ. ოქროს ვერძში დაიბეჭდა პირველად გალაქტიონ ტაბიძის ლექსი „მე და ღამე“. თანამშრომლობის თხოვნით პაულო მწერელი ვაჟა
ყველასაც გაუგზავნა. დიდ პოეტს იაშვილი ჰონორარის სახით სტრიქონში 5 კაპიკს თავაზობდა. მაგრამ ვაჟა ოქროს ვერძის დამფუძნებელს არ გამოეხმაურა. ოქროს ვერძს მე7 კლასის გიმნაზისტი პაულო იაშვილი ხელმძღვანელობდა. იმდროინდელი კანონმდებლობით არასრულწლოვან მოქალაქეს ჟურნალისტ დაფუძნების უფლება არ ჰქონდა. ამიტომ ოფიციალურ რედაქტორად ვინმე ჯაიანი იწერებოდა. ცენზურამ ნამდვილი რედაქტორის ვინაობა სწრაფად დაადგინა და ჟურნალიც აკრძალა. ოქროს ვერძის მხოლოდ 4 ნომერი გამოვიდა. პაულო მეფის ოხრანკისთვის უკვე არასაიმედოთა სიაში მოხვდა. ამას კიდევ ერთი ისტორია დაემატა. ქუთაისის გიმნაზიაში მონარქისტმა პედაგოგმა კუსტინოვიჩმა ქართულ ენას ზაღლის ენა უწოდა, რასაც მოწაფეების პროტესტი მოჰყვა. პედაგოგის წინააღმდეგ მოწყობილ დემონსტრაციაში აქტიური მონაწილეობისთვის პაულო გიმნაზიიდან გარიცხეს. მშობლები ჯიბო და ბაბილინა იძულებულები იყვნენ პაულო გაეშვათ რუსეთში და მან ანაპაში დაასრულა გიმნაზია. ეს გიმნაზია იყო კერძო, მფლობელები იყვნენ შეპეტოვი და უზნესენსკი. წერლები მისი თანამედროვენი იხსენებენ, რომ პაულო თურმე ანაპაში აქვეყნებდა ლექსებს, მაგრამ ეს ლექსები ჩვენამდე არ ეს ლექსები ვერ მოვიპოვეთ. 1913 წლის მიწურულს პოეტი პარიზში ჩავიდა. საფრანგეთში პაულო იაშვილის სამხატვრო სასწავლებელში გრაფიკის ხელოვნებას ეუფლება. პაულო შესანიშნავად ხატავდა. თუმცა მისი ნახატებიდან მხოლოდ რამდენიმე შემორჩა. პაულო მიდის პარიზში სასწავლებლად. მას ოჯახი აძლევს ფინანსებს, იგი მიდის ლუვრის აკადემიაში, რათა შეისწავლოს გრაფიკა. მას უნდა და გამხდარიყო მხატვარი, მაგრამ მოხდა სულ სხვანაირად. პაულო ლათინურ უბანში ცხოვრობდა. თავისუფალ დროს ძირითადად კაფე როდოსში ატარებდა, სადაც უმთავრესად ახალგაზრდა მხატვრები, პოეტები და მწერლები იკრიბებოდნენ. მათ შორის იყვნენ მოდილიანი, პიკასო, ფრანსის კარკო, გიომ აპოლინერი, ისინი ყველანი მაგის მეგობრები იყვნენ, მაგათთან ერთად სადილობდა, ვახშმობდა. პარიზში პაულო მამამისის პროვიზორ ჯიბო იაშვილის წყალობით ხელგაშლილად ცხოვრობდა. ფულს რომ მიიღებდა, არც ითვლიდა ჯიბიდან მუჯით იღებდა და მეგობრებს ურიგებდა. ჯიბოს ჯიბით ვჭამ, უმრობდა პოეტი. ქართულმა პოეტმა სახელი მალე გაითქვა. როტონდაში პაულო ლექსებს ქართულად კითხულობდა. კაფეში მყოფთა უმეტესობა შინაარსი არ ესმოდა, მაგრამ მისი ხმის ტემბრის და ლექსის ჟღერადობის გამო პუბლიკა მაინც აფრთოვანებული უსმენდა. დაიტანჯა მაჯა მარჯნის მძიმე ჯაჭვის სტარებით, ბევრი ცრემლი დამეხარჯა ერთი ღამის ნეტარებით. მისტიფიკაცია ერთობა პოეტი, მაგრამ საოცარ მუსიკას გამოსცემს. 1964 წელს ქართველი მწერლების ერთი ჯგუფი იყო პარიზში ჩასული. ვიქტორ ნოზაძის ძმამ, ემიგრანტმა გიორგიმ, ეს მწერლები წაიყვანა პარიზის დასათვალიერებლად და მიიყვანა პარიზის პანთეონთან. დაჩვენა კედელი, სადაც პაულოს ხელით ეწერა გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. პარიზში იგი ცნობილ რუს სიმბოლისტ პოეტს კონსტანტინ ბალმონტს დაუმეგობრდა. იაშვილის გავლენით ბალმონტმა მოგვიანებით შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი რუსულად თარგმნა. პარიზიდან დაბრუნებულმა პაულომ 1916 წელს ქუთაისში ჟურნალი დააფუძნა. ოქროს ვერძის შემდეგ ეს მეორე ლიტერატურული გამოცემა იყო და მას ცისფერი ყანწები ეწოდა. ჟურნალის ყდაზე ცისფერი ყანწები რქებივით წამახული ასოებით ეწერა. ჟურნალი პაულო იაშვილის წინასიტყვაობით იწყებოდა. ეს გახლდათ ლიტერატურული მანიფესტი, რომელიც პოეტებს და მთელ ქართულ ხალხს ახალი ლიტერატურული სკოლის, პოეტთა ახალი კორპორაციის დაბადებას აუწყებდა. გაუთავებელი ლაპარაკი შეიძლება იმაზე, თუ რა დაუფასებელი ღვაწლი მიუძღვის პაულო იაშვილს ქართული პოეზიის განვითარებაში. ჯერ ერთი დემოკრატიული ლიტერატურის ლოზუნგურობა შეცვალა ნამდვილი ლექსით. ახადგინა სიტყვის ესთეტიკური ფასეულობა. 1916 წელს საქართველოში ცისფერ ყანწელთა ორდენი შეიქმნა, რომელმაც ქართულ ლიტერატურაში ახალი მიმდინარეობა ჩამოაყალიბა. ჟურნალის პირველ ნომერში დაბეჭდილ პაულოს უსათაურო ლექსს დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ამ ლექსით იაშვილი პოეტების ძველ თაობას დაუპირისპირდა.
იგი ერთგვარად ქართული ლიტერატურის კლასიკურ მემკვიდრეობას უარყოფდა. პაულო უწინარეს ყოვლისა ქართული პოეზიის ცენტრალურ ფიგურას, აგაგი წერეთელს შეუტია. ცისფერ ყანწელებს საზოგადოების დიდი ნაწილი ნეგატიურად შეხვდა. ცისფერ ყანწელები ბოჰემურ ცხოვრებას ეწეოდნენ. საკუთარ შემოქმედებას კაფეებში სახალხოდ კითხულობდნენ. თეატრალიზება მათი დამახასიათებელი სტილი იყო. ერთხელ სასტუმრო ფრანსის ბაღში ეშულმა იმპროვიზირებული წარმოდგენა მოაწყო. ცხენზე ამხედრებულმა პაულომ ტანზე თეთრი სუფრა ტოგასავით შემოიხვია. უნაგირზე დადგა და ლექსების ექსპრონტად კითხვა დაიწყო. სტუმრად ყოფნის დროს სახუმარო ექსპრონტებს პაულო არც მასპინძლისთვის იშურებდა. პაულო იყო სტუმრად. მაგიდასთან სუფრას უსდენ ძირითადად ლამაზი ქალები. პაულო მათ ექსპრონტებით მიმართავდა. რატომღაც გამორჩა ოლია გომართელი, აკაკი სვანიშვილის მეუღლე, ულამაზესი ქალი. ოლიას მისთვის საყვედური უთქვამს და პაულოს მიუმართავს ექსპრომტით. ანგორსკეი კოშკი ძიკი ვზგლად, იპრელეს ივერსკეი მადონი, ნო ვსე მანიერი გავარიათ, შტო ვუ მადამ იზესტაფონი. ცისფერ ყანწელთა ცხოვრება ქუთაისის საზოგადოების ნაწილის უკმაყოფილებას იწვევდა. საკუთარ შემოქმედებაში პაულო ხორციელ ნებას ღიად გამოხატავდა. ამ ლექსებს იაშვილი ელენე დარიანის ფსევდონიმით წერდა და მათ დარიანული პოეზია ეწოდა. გრიგოლ რობაქიძე საზღვარგარეთ წერს საუხუნჯო ერთ მოთხრობას, რომელშიც უწერია, რომ პაულო თავის ლექსებს, ეროტიკულ ლექსებს წერდა ელენე დარიანის ფსევდონიმით, მაგრამ ამას მალავდაო. და მისტიფიკაცია რა არის მასში, გატყუებ, მაგრამ ამას მალავ, ამას ნიშნავს. პაულო სხვა ფსევდონიმებიც ჰქონდა, მაგალითად მან დაწერა რამდენიმე ლექსი ასტამურ შერვაშიძის ფსევდონიმით. მათი საჯარო კითხვის დროს ქუთაისელი მანდილოსნები პროტესტის ნიშნად ხშირად საღამოებს ტოვებდნენ. საყვარელ ხელებს მიმეცემი, როგორც ნას საწოლს და შენ დამკუცნივით დედოფალს, ვით მხევლს და ცოლს. ტკბილი იქნება ცხელ სილასე ჩვენი თამაში, მზიურებს მაშინ, არაფერი მოგვაგონდება. 1917 წლებში ცისფერ ყანწელებმა ქუთაისიდან თბილისში გადმოინაცვლეს. დედაქალაქში ამ შემოტევას ლიხნ-დალეულთა ექსპანსია უწოდეს. თბილისში პაულო ყოფილი ენგელსის ქუჩაზე ცხოვრობდა. ერთი დიდი ოთახი ჰქონდა. ოთახში მხოლოდ მაგიდა, რბილი ტახტი და ორი სკამი იდგა. მაგიდაზე ლექსების ხელნაწერები, წერილები, რამდენიმე ყელსახვევი და სამიოდე წიგნი იდო. ფანჯარასთან ცნობილი მხატვრის, კირილეს დანევიჩის მიერ ცისფერი ყანწით ხელში დახატული პაულოს უზარმაზარი პორტრეტი იყო მიყუდებული. ეს პორტრეტი პოეტს რატომღაც ბრას გვიდა. ხან წიგნს ესროდა, ხან ფეხსაცმელს. ერთ დღეს სურათი დანით დასერა. პორტრეტისგან მხოლოდ სახე გადარჩა, რომელიც მისმა მეგობარმა პოეტმა ტიციან ტაბიძემ წაიღო. ენგელსის ქუჩაზე პაულოს იშვიათად ეძინა. პოეტი ღამეს ხან კაფე ქიმერიონში ატარებდა, ხან რომელიმე მეგობარს სტუმრობდა. პაულო სახლში თითქმის არ შედიოდა, მაგრამ მისი ბინისკარი ყოველთვის ღია იყო. იმერეთიდან ჩამოსული სტუმრები პოეტს ხშირად აკითხავდნენ. სახლში დაბრუნებულ პაულოს ოთახში რამდენიმე კაცი მძინარე ხვდებოდა. ამას ისე იყო მიჩვეული, რომ ყურადღებასაც აღარ აქცევდა. ლექსების გარდა პაულო იაშვილი მოთხრობებსაც წერდა. მოთხრობა ფერადი ბუშტები თბილისელ და პარიზელ მათხოვრებს ეძღვნება. პაულოს ბოჰემურ ცხოვრებაში უპოვრებს დიდი ადგილი ეკავათ. ლეონტი კაჩერგა თბილისელი მათხოვარი იყო. ერთხელ პაულო მეგობრებთან ერთად რუსთაველის პროსპექტზე სეირნობდა. მის წინ მათხოვარი კაჩერგა გაჩერდა. არც პაულოს და არც მის მეგობრებს ფული არ ჰქონდათ. იაშვილმა ქუდი მოიხადა და მათხოვრობა დაიწყო. მაშინ პაულოს თითქმის მთელი ქალაქი იცნობდა. 20 წუთის შემდეგ ქუდი ფულით იყო სავსე. პაულომ თანხის ნაწილი კაჩერგას მისცა, ნაწილით კი მეგობრებთან ერთად დუქნისკენ გასწია. მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა პაულოს პარიზელ მათხოვრებთანაც. იაშვილი მათ კაფე როტონდაშიც კი პატიჟებდა.
1921 წლის თებერვალში ციფერ ყანწელებს ბოჰემური ცხოვრებისთვის აღარ ეცალათ. 25 თებერვალს ბოლშევიკური რუსეთის მე-11 არმია საქართველოს დედაქალაქში შემოიჭრა. ქალაქში მთავრობა აღარ არსებობდა. მენშევიკებმა თბილისი 24 თებერვალს დატოვეს. ქალაქის შესასვლელთან პაულო იაშვილი და ციან ტაბიძე წითელი არმიის მეთაურს შეხვდნენ. პოეტები მას თხოვდნენ, რომ ჯარს მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ ძალა არ გამოეყენებინა. პაულო, ტიციანი, ლევან მეტრეველი და ივანე ჯაფარიძე, ექიმის სიმონ ჯაფარიძის ძმა, რომელიც შემდეგ ემიგრანტი იყო, ეძებენ პაულოს ძმას, კოციას და ვერ პოულობენ, ის იყო იუნკერი. იციან, რომ რაღაც ბრძოლებში მონაწილეობს და აი ამ ქუჩაში ხეტიალში გადააწყდნენ გენერალს გიორგი მაზნიაშვილს, რომელსაც შეშივლეს, რომ ჩვენც ვაპირებთ ქალაქის დატოვებასო. გენერალმა მაზნიაშვილმა უთხრა: თქვენ პოეტები ხართ, პოლიტიკაში არები, თქვენი მოქალაქეობრივი მოვალეობა ქალაქი დაიცვათ. სასწრაფოდ შექმენი ჯგუფები, რომ ქალაქში ძარცვა გრეჯა არ მოხდესო. საქართველოსში კომუნისტური რეჟიმის დამყარებამ ცისფერ ყანწელთა ცხოვრების წესზე თავიდან გავლენა არ იქონია. 1921 წელს კაფექიმერიონი კვლავ პოპულარული იყო. თუმცა რამდენიმე წლის შემდეგ ვითარება თანდათან შეიცვალა. ცისფერი ყანწების პარალელურად პაულო იაშვილი 1923 წლიდან გაერთიანებული მწერალთა კავშირის წევრი ხდება. იაშვილი რუს პოეტებთან მეგობრობს. საქართველოსში სტუმრად მყოფ რუს პოეტებს მასპინძლობას ხშირად პაულო და მისი მეგობრები უწევდნენ. ანდრეი ბელი არის მსოფლიო მასშტაბის თქვა მწერალი, ასევე პასტერნაკი, დიდი პოეტი და საერთოდ ესენი რამში აყვარა ამ ხალხს საქართველო. მე ერთხელ თქვი და ახლაც ვიმეორებ, დიდი შეიძლება გადამწყვეტი მნიშვნელობა ასეთ შემთხვევაში აქვს მეგზურს, ვინ არის მეგზური. და აი ანდრეი ბელი თვითონ როდესაც წერს თავის რომანში ვეზერს კავკაზა, ვის შეეყარა, ვინ გააცნო, ვინ წარუდგინა მას საქართველო, რომელსაც მერე ის ეთაყვანებოდა და ქართული პოეზია, აი ამ პოეტებმა. ამ პოეტებმა მარტო კი არ აჩვენეს ექსკურსიად, მძღოლი გიდების როლში კი არ იყვნენ, ესენი თვითონ ატარებდნენ საქართველოს. პაულო საქართველოს ატარებდა თავისი ფიგურით, აღნაგობით, ტემპერამენტით. 20-იან წლებში პაულო იაშვილი ახალ ცხოვრებასთან შეგუებას ცდილობს. მის შემოქმედებას ძველი ბოჰემური კვალი აღარ ეტყობა. პაულოს ლექსები სიმსუბუქეს კარგავს და სევდიანი ხდება. დადის ქალაქში ბევრის მსგავსე ჩემი სეული და ხალხი ამბობს: ეს კაცია ლექსის მწერალი. მაგრამ ვინ იცის, რა ცეცხლშია გამოხვეული ეს ჩემი ტვინი და საქცევი, ტვინი ვერანი. 1924 წლის აგვისტოში ანტისაბჭოთა აჯანყებამ იფეთქა, რომელსაც ქაკუცა ჩოლოყაშვილი მეთაურობდა. ხელისუფლება აჯანყებულებს სასტიკად გაუსწორდა. რეპრესიებს აჯანყების მონაწილე პაულოს ძმა ვასილ იაშვილიც ემსხვერპლა. ვასილი, რომელსაც შინაურები ჭუნიას ეძახიან და ისტორიკოსებიც ასე იცნობენ, 1924 წელს სადგურ ყვირილასთან დახურიტეს ბოლშევიკებმა. ვასილის ამბავს პაულო დედას არატყობინებდა. ატყუებდა ვითომ ვასილი ირანში გაიპარა და ძმის მაგივრად დედას წერილებსაც წერდა. 20-იანი წლებისთვის ცისფერ ყანწელთა ჯგუფი საბოლოოდ დაიშალა. 1927 წელს პაულოს საქართველოს ცენტრალური აღმასრულებელი კომიტეტის წევრობის კანდიდატად ირჩევენ. ამავე დროს იგი თბილისის საბჭოს წევრიც ხდება. სიმბოლისტმა პოეტმა ხელისუფლებასთან თითქმის საერთო ენა გამონახა. 1934 წელს იგი საბჭოთა კავშირის მწერალთა კავშირის გამგეობაშია და ამიერკავკასიის ცენტრალური აღმასრულებელი კომიტეტის წევრი ხდება. 1934 წელს მოსკოვში საბჭოთა მწერლების ყრილობა გაიმართა. სხდომის დელეგატად პაულო ლავრენტი ბერიას რეკომენდაციით მოხვდა. იაშვილის გვარის სიაში ბერიამ საკუთარი ხელით შეიტანა. პაულოს ლექსები საბჭოთა კავშირის სხვადასხვა ენებზე ითარგმნა. პაულო იაშვილის ნაწერები, მაგალითად ფერადი ბუშტები, თარგმნილია უკრაინულ ენაზე. საუკეთესო პოეტები თარგმნიდნენ მის ლექსებს. მისი ლექსები თარგმნეს ნიკოლოზ ტიხონოვმა, ბორის პასტერნაკმა, ტატიანა ვეჩურკამ,
კლარა არსენიევა ბუქშტეინმა. ყრილობაზე, რომელსაც სტალინი ესწრება, პაულო სიტყვით გამოდის. იაშვილი საბჭოთა პოეტების ყრილობას სამყაროს შექმნას ადარებს. მისმა სიტყვამ სტალინი აღაბრთოვანა, ფეხზე ადგა და ტაში დაუკრა. პოეტი წითელი დროშის ორდენით დააჯილდოვეს. ბელადმა პაულოს ქართული კულტურის ვარსკვლავი უწოდა. პაულოს კომუნისტებთან დაახლოებამ ქალაქში უამრავი ჭორი გამოიწვია. თუმცა იაშვილის აღმასვლა დიდხანს არ გაგრძელებულა. 1927 წელს ლავრენტი ბერიამ ცეკას ერთ-ერთ სხდომაზე პაულო იაშვილის შემოქმედება ეჭქვეშ დააყენა. ბერიას სიტყვის შემდეგ პოეტის სახალხო კომისარიატში დაიბარეს. გასათვალისწინებელი და ჭკუის სასწავლებელია, ზოგი აი ეს ტრაგიკული ურთიერთობა, რაც შეიძლება არსებობდეს ხელისუფლებასა და პოეტ შორის. პოეტი ბოლომდე არასოდეს არ უნდა ენდოს ხელისუფლებას. შეიძლება ზოგჯერ ხელისუფლებას თავის ფაორში ჰყავდე, შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში ხელისუფლებამ ზრუნველობა შენზე გამოიჩინოს, მაგრამ პრინციპულად ეს ცნობილი ფრაზა არის და ცნობილი დებულება არის, რომ პოეტი არის მარადიული ოპონენტი ხელისუფლებისა. იმ ხელისუფლებისა განსაკუთრებით სატანისტური ხელისუფლებისა, რომელიც იმ პერიოდში საქართველოში იყო. იაშვილს ცნობილი ფრანგი მწერლის ანდრე ჟიდის საქართველოში სტუმრობაც გაუხსენეს. 1926 წელს თბილისში ყოფნის დროს მწერალს მეგზურობას პაულო იაშვილი და ტიციან ტაბიძე უწევდა. პარიში დაბრუნების შემდეგ ფრანგულ პრესაში ჟიდმა ანტისაბჭოთა წერილები გამოაქვეყნა. პაულოს ურთიერთობა ანდრე ჟიდთან დაკავშირებით ამოატივტივეს კიდევ უფრო. იმიტომ რომ ანდრე ჟიდმა ძალიან უარყოფითად შეაფასა საქართველოს ინტელიგენციაც, როგორც ჩანს, და საერთოდ საქართველოს არ ინაპარაკა, არ დაწერა კარგად. 1927 წლის 23 ივლისს პაულო მწერალ კავშირის ხდომაზე დაგვიანებით მივიდა. ტრიბუნასთან მყოფი ხელისუფლების წარმომადგენელი პოლიტიკური სიფხიზლის საკითხზე მოხსენებას კითხულობდა. წერლების სამარისებული სიჩუმით უსმენდნენ. პაულო ყველასგან განმარტოებით უკანასკნელი რიგის სკამზე დაიდა. სხდომამდე ერთი დღით ადრე იაშვილი ბერიასთან დაიბარეს. ბერიამ პაულოს მწერალთა კავშირის იმ წევრთა სია წარუდგინა, რომლებსაც ბრალად საბჭოთა ხელისუფლების დამხობის ორგანიზება ეტებოდათ. სიაში ძირითადად ცისფერ ყანწელების გვარები ეწერა. ბერია იაშვილისგან ამ ჯგუფის საქმიანობის მხილებას და აღიარების ხელმოწერით დადასტურებას მოითხოვდა. მწერალთა სხდომაზე პაულო ჩაფიქრებული იჯდა. შემდეგ ადგა და დარბაზიდან გავიდა. მეორე სართულის კიბეს აუყვა. თავის კაბინეტში შევიდა. კარადიდან ნაჭერში გახვეული ორლულიანი ლებოს მარკის თოფი გამოიღო. პაულომ თოფი საწყობა დაასრულა. შემდეგ ჟაგანის ტყუებით დატენა. კაბინეტიდან გავიდა. დერეფნის კედელს მიეყუდა. ფეხზე გაიხადა და ლულა თავზე მიიდო. მარჯვენა ფეხის დიდით ჩახმახს გამოჰკრა. თოფის ხმამ პირველ სართულზე მიმდინარე სხდომა შეწყვიტა. მოგვიანებით, როდესაც პაულოს გვამი შენობიდან გაიტანეს, სხდომა ისევ გაგრძელდა. მოხსენებელი მწერლებს კვლავ პოლიტიკური სიფხიზლისკენ მოუწოდებდა. ზია პაულოს თავის მოკვის წინ დამირეკა მე და მითხარობდა ნიტიკო, ძალიან იხვეწებიო და ზია პაულო გაგიჟებით მიყვარდა, რომ ნიტიკოს მიხედეთ,
თავის კარიშვილი ხუთი დღის განმავლობაში პაულო იაშვილი თავის მეგობრის კრიტიკოს გერონდი ქიკოძის ოჯახს სტუმრობდა. მე ვგრძნობდი რომ რაღაცა ხდებოდა და ყოველთვის დადარაჯებული ვიყავი კარელთან, მე გავეღო კარები მისთვის, ნუ ზარი არ მუშაობდა და მე უღებდი კარები და მიხაროდა რომ მოდიოდა. განსაკუთრებით მეფერებოდა და მეც მეხეოდი კოცრიდი და ბოლოს როდესაც პაულო თავი მოიპნა და მამა მოვიდა, მანამდე მამა არაფერს არ ამბობდა, შეიძლება დედას რაღაცას ელაპარაკებოდა, მაგრამ მე ვგრძნობდი რომ რაღაცა საშიშროება გველოდა და მოვიდა და მამამ პირდაპირ განაცხადა რომ პავლოს თავი მოიკლავ. დიდი ტრაგედია იყო ეს ჩემთვის. თვითმკვლელობამდე ერთი დღით ადრე პაულო თავის ოთახში ჩაიგეთა და ოთხი წერილი დაწერა. წერილების ადრესატები მეუღლე, ქალიშვილი მედეა, ძმა მიხეილი და ლავრენტი ბერია იყვნენ. ამ უკანასკნელს თხოვდა, რომ მისი თვითმკვლელობის შემდეგ იაშვილების ოჯახი არა ეწიოგებინა. ქართული ლიტერატურის ისტორიამ შემოინახა წერილი, რომლითაც პაულო იაშვილი მიმართავს თავის შვიდი წლის გოგოს, პატარა მედიკოს. მედიკო, მამიკო, მთელ ღამეს მძინარეს დაგჩერებოდი, მაგრამ ვერც შენ გადამარჩინე, რადგან თავის მოკვლა უკვე გადაწყვეტილი მქონდა. გაიზრდები და უფიქრდები ჩემს ბედს და დარწმუნდები, რომ ჩემი სიკვდილი სჯობდა. შენ უფრო უბედური იქნებოდი, რომ მე დღეს თავი არ მომეკლა, სწერდა პაულო თავის ქალიშვილს. ჩეკამ პაულოს დასაფლავებაზე დასრების უფლება მხოლოდ ოჯახის წევრებს მისცა. უკანასკნელ გზაზე მეგობრებიდან პაულო მხოლოდ კოლაუ ნადირაძემ გააცინა. 1924 წელს მამა დავითის ეკლესიის კარიდან პაულოს კენჭი 13 ფლაში ჩამოვარდა. ბედის ირონიით ამ ამბიდან 13 წელიწადში იაშვილმა თავი მოიკლა. მან იმ თოფით მოიკლა თავი, რომელსაც 1924 წელს სერგეი ესენის ჩუქნიდა.